妈妈，买酒吧，买酒吧，把酒杯洗不走呀。咦，妈，咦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 ，妈妈，哪里去的？啊？ها ها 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 كده سكوتش كده ماما جوه جاي بس ده ليه بقى اسمع ეს რა არის? თუ ეს უბრალოდ ასაწევია. აი ეს კოჩები. აი ეს კოჩები ნახე. ჰმ? მაგებს უნდა გაჭრა. ხო, კაი მამა. მადლობა რა არის? არის ეს რა თქმა? მადლობა. ჰა? მადლობა. მადლობა. იე, ა, мама, მე ორი ცალი სახლია, ორი ცალი. ამ ხელა სახლში. ამ ხელა სახლში. რამი, რამი ეცი. თან თანაც